უმსხვილესი ამერიკული ინვესტიციით მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ჯეო კაპიტალმა ქუთაისის ისტორიულ უბანში რიგით მეორე ფილიალი გახსნა. სამომავლოდ ოფისების გახსნა იგეგმება ზესტაფონში, სამტრედიაში, ბათუმში, თბილისში, ფოთსა და ზუგდიდში. ამ დროისათვის ჯეო კაპიტალს 2 მილიონ დოლარამდე სესხი აქვს გაცემული. 2012 წლის დეკემბრისათვის კი ეს თანხა 5 მილიონამდე გაიზრდება. ამ ეტაპზე ორგანიზაციას 21 თანამშრომელი ყავს, რომელთა გადამზადება მუდმივად ონლაინ რეჟიმში ამერიკელი სპეციალისტების დახმარებით ხდება. დღეს ქუთაისში ჯეო კაპიტალის ახალი ოფისის გახსნის ცერემონიალ საქართველოს პრეზიდენტი დაესწრო მიხეილ სააკაშვილთან შესახვედრად ქუთაისში ადგილობრივი მოსახლეობა შეიკრიბა. პრეზიდენტმა მათ სიტყვით მიმართა და მცირე ბიზნესის განვითარების აუცილებლობაზე ისაუბრა. ამ კრედიტების გაცემა და წარმოების დაწყება და ის რასაც ჩვენ ვამბობთ. ადამიანები ხებიან, რატო ხარ საქართველოში? გასაკეთებელი. That's the place in the world to invest your money. ზოგადად, მაგრამ შენობის შევსებაში. რამდენი მოცეს? 19000. 9000 და რამდენი ხარ შეგაიცნო? ერთი წლის და ესე პროცენტი რამდენი? 33. წარმოგაიეთ, ჩვენ გავაკეთებია ზაფხულში, ბათუმში, დახლებს ძალიან ბევრი ასეთ რაღაცები, სუვენირების. სიმბოლურ ფაში. როდ ბევრი ტურისტი რო ჩამო, რო ჩაიტანოთ და გაკეთოთ. ამად გააწყეთ, თუ ხარ ქუთაისში ესე თუ დაჭერებს, შეიძლება არ გაიყიდოს, მაგრამ ბათუმში ეს გასაგდება ესე უცხო. ხან უცხოეთშიც მიდით, რამდენადაც ვიცი არა? გავჩეკოთები უცხოეთიდან. ახლა და სილამაზე. მე თავიდან რომ დავინახე. აი ხა ეს ბათუმის ბულვარში მაგალითად სიტყვაზე რომ გამოიტანოთ. ზაფხულში ერთხელ გაიყიდებათ ყველა. და ამიტომ ის უნდა შევწყოთ, ეხლა ჩვენ დავდაპროექტ დაჭერის თავრობას რომ გამოყოს დახლებით სადღაც რომელიღაც სულში რომ ესე გაუშვოთ და ესე იგი ერთ წელიწადში წელიწადში გაქვთ თქვენი ვარაუდით გაისტროთ ადგილად ხო? შეიძლება 9000 ესე იგი ერთ წელიწადში პრიცი გასურვებოდეთ და შეიძლება მოგება გქონდეთ და მეერე უფრო გააფართოვოთ. აი ეს პატარა წარმოების გეშეთ გავყოლებ რამდენი ხართ ოჯახში? ოჯახში ვართ 8500. რამდენი ხანი აცაკეთებთ? ანუ დიდი ხანი ავაკეთებ მაგრამ ბოლო ჯამს ცოტა შეფეთებები მქონდა. ეს დავიწყეთ აქ მაგრამ აი ეს ერთი ოჯახი კიდე ესე იგი დაგმაყოფილებული ამისთვის არის ეს ბანკი და ეს საკრედიტო ორგანიზაცია. დაგმაყოფილებული. ეს შენობები რომელიც ქუთაისში ცენტრი არ შენდა 2-3 წელი იყო თავისუფლად ცარიელი. აი ეს შენ არ შეივსო რა. ხო ვიცახოთ რომ შეივსებოდა თქო. რო იძახია ფასადებისთვის გააკეთე. ფასადებისთვისაც გავაკეთე რა თქმა უნდა. ეხა ეს კაცი რო ჩამოვა ამას რო დაენახა ჩამონგრეული, ჩაოხრებული, გაუბედურებული ქუთაისში რატო გაუჩნდება სრულიად ფული შეძლეს. და ეს ისე დაბარგა ხოთ იმიტომ გაუჩნდა აი ყოველას იმას რო ესმოს აი და ესთვის აკეთებ ჩადრევას იმისთვის ვაკეთებთ რომ გაუხარდეს თვალს დაინახოს და მე დაინახოს ის შესაძლებლობა რაც ამ შადრევნების ფასადების ქუჩების განათებების ლამპიონების ყველაფრის მყან დგას თუ რაღა ვიყო ტალახში ვიჭდეთ და ჭაობში და მე გითხრა ვინ მოვა და ვინ ჩადეს ფულს აი ეხა იმიტომ ჩადეს ფული რომ ყველაფერი ეს გაკეთდეს და გაივსო ეს შენობა ჩინარს მოგესალმებით დენ როგორ გზანდებით გავიგე რომ ქუთაისში აპირებთ ჩამოსვლას ქუთაისში ხართ ნამყოფი დიახ ვიყავი როდის იყო ეს თუ არ ვწდები იანვარში აა since January changed told დაბრუნდით იმიტომ რომ იანვრის შემდეგ აქ ბევრი რამ შეიცვალა გელოდებით ოკეი მინდა ყველას მოგესალმოთ მე და ნინი ახლა გავიცანი და რა მაგარი ვიღაცა. მაგრამ რა მინდა ვთქვა რომ ეს არის ქუთაისი არ არის მარტო შენობები რომელიც აშენდა, რომელიც და ლემაგარია. ქუთაისი არ არის მარტო პარლამენტი, თუმცა პარლამენტი გადამწყვეტია ქუთაისის და საქართველოსთვის ისევე როგორც კონტროლის პალატა, ისევე როგორც თავრობის სახლი. ქუთაისი არ არის თუნდაც გამისი შემოგარენი ხალტობოს განვითარება, სხვა რაღაც განვითარება ქუთაის პირველ რიგში არის და თავარი მიზანი ამ ყველაფრის არის დასაქმებული ბედნიერი ოჯახები ქუთაისში, წარმატებული ქუთაისელები. ამიტომ დღეს რაც იხსნება, ესა ლოგიკური გაგზელება ყველაფერ იმისა, რაც ჩვენ გვინდოდა. პარლამენტი, შენობები, შადრევნები, თეატრები, ყველაფერი კარგია. მაგრამ თავარი იხსნება ბიზნესების მიკროდაფინანსება. კერძოდ პატარა კრედიტები დაბალი პროცენტით იმისათვის რომ ხალხმა გააკეთოს და რაც უკვე ფინანსდება აქ პატარა ორცხობილას ფაბრიკა, პატარა საიუველირო ფაბრიკა, პატარა ფეხსაცმელების წარმოება. ჩვენ რა შეგვიძლია როგორც თავრობას? ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ და შევქმენით ისეთი გარემოს, რაც ასეთი მიკროსაფინანსო ცენტრები არის შესაძლებელი. საქართველოში არ არის კორუფცია, საქართველოში შესაძლებელია
ისე გაკეთება ბიზნესის, რომ არ არის გართულებული ბიუროკრატია. ამ სეთ ორგანიზაციას პირველ რიგში უნდა გამარტივება ყველაფრის. იუსტიციის სახლი, რომელიც არის აკუთაიში და სხვა დაწესებულები, რომელიც არის, სწორედ იმისათვის არის, რომ გამარტივოს სიტუაცია, რომ შესაძლებელი იყოს აი ესეთი მიკროსაფინანსო ცენტრების წარმოება. მეორე, რა თქმა უნდა, ეს არის ამ კრედიტების გაცემა და წარმოების დაწყება და ის, რასაც ჩვენ ვამბობთ, რომ ყველა ქართველი უნდა იყოს პოტენციური მეწარმე. ყველა ქართველს უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა დაიწყოს ბიზნესი. იმისათვის, რომ ჩვენი ოჯახები, ჩვენი შვილები იყვნენ ბედნიერები. და მესამე ეს არის ის, რომ ჩვენ შევძლოთ, ჩვენ თავრობის ფუნქცია რა არის? შევქროთ ყველაფერ ამის ჩარჩო. ჩვენ შეგვიძლია ჩავქროთ ჩარჩო, ჩვენ შეგვიძლია შევქროთ ფარგლები, ჩვენ შეგვიძლია ავაშენოთ შენობაც, საზოგადოდ, მაგრამ შენობის შევსება შიგნიდან, ამ ფასადების უკან ცხოვრების გაკეთება, ამ ჩარჩოს შევსება შინაარსის, ეს არის თითეული თქვენგანის შემოძვირფასო ქუთაისელებო და თანამოქალაქენო უფლებაც, ამოცანაც და ესეთი დაწესებულები ყველაფერ ამას უწყობს ხელს. ჩვენ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ვერ გავაკეთებთ და მოგატყვებთ ის, ვინც გეტყვით, რომ ის ყველაფერს გაიკეთებთ და მოვა დიდი ყოვზით და თებში და პირში ჩაუდებს ვინმეს ლუკმას. ამას ვერცერთი მთავრობა ვერ გააკეთებს. მაგრამ მთავრობა შეუძლია საქართველოს შეძლოს ის, რაც საქართველოს ჩვენ შეძლოთ, თითქმის შეუძლებელი. მოსპოთ კორუფცია, ყველაფერი გავამარტივოთ, გავაადვილოთ, შევქროთ ჩარჩო იმისათვის, რომ თქვენ ქონდეთ თავისუფლად ყველაფერს გაკეთების საშუალება. ჩვენთვის და ჩვენი შვილებისთვის. ამიტომ მე მივესალმები ამ დიდ ინიციატივას, ეს არის ამერიკული ინვესტიცია. საბოლოო ჯამში ჩვენი განვითარება, ჩვენი მომავალი აი ესეთ რაღაცებზე დგას და არა უბრალოდ გრანდიოზულ პროექტებზე. ეს მინდა ვთქვა დიდი სიამოვნებით და ამიტომ არ არსებობს, აი ხო პატარა ორგანიზაცია, ხო პატარ-პატარ კრედიტებს გაცემს. ეს არის შეიძლება ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, რაც კეთდება ამ ქალაქში და საერთოდ ბოლო ხანებში საქართველოში. დიდი მადლობა ბატონო პრეზიდენტო, გმადლობთ რომ მოგძანდით და შემოგვიერთდით და მადლობა რომ გვაძლევთ საშუალებას რომ ვიმყოფებოდეთ ასეთ ქვეყანაში. მე გეტყვით, რას პასუხობ ადამიანებს, როდესაც მეკითხებიან თუ რატომ ჩამოვედი ქუთაისში, რატომ ვარ ქუთაისში. ადამიანები ამერიკაში მეკითხებიან, რატომ წახვედი საქართველოში, რას აკეთებ იქ? მე ვპასუხობ მათ, დღეს საქართველო არის მსოფლიოში საუკეთესო ადგილი იმისთვის, რომ დააბანდოთ თქვენი ფული. და თუ თქვენ დღეს არ განახორციელებთ ინვესტიციას საქართველოში, ჩათვალეთ, რომ თამაშგარეთ ხართ დარჩენილი. რეფორმები და პროგრესი, რომელიც თქვენს ქვეყანაში განხორციელდა უკანასკნელი წლების განმავლობაში, მართლაც რომ გასაოცარია. ბიზნესი არის პროგნოზირებადი და ძალიან ეფექტური. რატომ ქუთაისი? რომ მეკითხებიან, მე იგივეს ვპასუხობ. ეს საუკეთესო შესაძლებლობაა იმისათვის, რომ დაიწყოთ ბიზნესი. ჩვენ გვინდა დაგეხმაროთ რომ ამარეჩოულებრივ ქვეყანაში თქვენ ააშენოთ დიდებული ფარინდები.